ძალიან კარგი შედეგები გვაქვს გულის ოპერაციის შემდეგ. შუნტირება გაიკეთა 70 წლის მამაკაცმა და შუნტირების შემდეგ ქოლესტერინის დონე მუდმივად იყო წესრიგში, რადგან სვავდა ამ პროდუქტებს და ძალიან უკვირდა ექიმს, რომ როგორ ინარჩუნებთ, იმიტომ რომ მსგავს პაციენტებში ყოველთვის მაქვს საჭიროება, რომ ქოლესტერინისთვის მოგცეთ მედიკამენტი და თქვენ ეს არ გჭირდებათ. რა თქმა უნდა, ექიმს უთხრა და რა დანამატებსაც სვავდა და ძალიან მოუწონა ექიმმა ეს, რომ გაეცნო დანამატებს. თუმცა მერე მოხდა ასე, რომ 2 თვის განმავლობაში ამ ადამიანმა აღარ გააგრძელა პროდუქტის მიღება. რაღაც ოჯახური პრობლემები ჰქონდა და თავის თავი გადადო გვერდზე და 3 თვის შემდეგ რომ მოუწია ექიმთან მისვლა ვიზიტზე, აღმოაჩინეს, რომ ქოლესტერინი იყო აწეული და უკვე პრობლემები იყო დაწყებული. და პირდაპირ კითხა ექიმმა, რომ შენ იმ პროდუქტების დალევა ხომ არ შეწყვიტე, რასაც სვავდი, რაღაც ცვლილებები არის შენს ორგანიზმში, რაც მანამდე უნდა დაფიქსირებულიყო და არ დაფიქსირდა, ეხლა დაიწყო. ეხლა გავაგრძელეთ სამიდეს მიღება, ახლა გააკეთეს გუშინ წინ კვლევა ისევ განმეორებით, ზუსტად 2 კვირა არის, რაც სვავს M3-დეს და ორ კვირაში უკვე ქოლესტერინი ნორმაშია ჩამოსული, აღარ აქვს მაღალი და შესაბამისად გააგრძელებს ისევ ამ პროდუქტის მიღებას.